მიმდინარე წლის 7 მაის სამედიცინო კორპორაცია ევექსის წალენჯიხის ჰოსპიტალის ეზოში წალენჯიხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს გამგეობისა და საზოგადოება წალენჯიხელის თაოსნობით ჩატარდა სახელოვანი ადამიანის რესპუბლიკის დამსახურებული მედიკოსის საპატიო ნიშნისა და მრავალი სახელმწიფო ჯილდოსა თუ მედლის კავალერის უმაღლესი კატეგორიის ჯანდაცვის ორგანიზატორის ვარლამ ყვარაცხელიას დაბადებიდან 100 წლის თავისადმი მიძღვნილი საიუბილეო საღამო ასევე სამედიცინო კორპორაცია ევექსის წალენჯიხის ჰოსპიტალის ეზოში გაიხსნა მისი ბიუსტი. ცერემონიალს ესწრებოდნენ ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრი დავით სერგეენკო, სამეგრელო ზემოსვანეთის გუბერნატორი ლევან შონია, წალენჯიხის მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელი პირები, ვარლამ ყვარაცხელიას შვილები და საქართველოს სხვადასხვა ქალაქებიდან მოწვეული სტუმრები. ბიუსტის გახსნამდე მეგობრებმა ისაუბრეს ვარლამ ყვარაცხელიას მოღვაწეობასა და შემოქმედებაზე. დღეს ჩვენ აქ ჩვენთან ერთად შეიმოს ჩვენი ქვეყნისთვის, აიონისთვის ღირსშესანიშნავი ადამიანის, ბატონი ვარლამ ყვარაცხელიას 100 წლის იუბილეს. ადამიანი, რომელმაც იცხოვრა, იმოღვაწა ათეულობის წლების განმავლობაში და სწორედ ჩვენ ახლა იმ ტერიტორიაზე ვდგევართ, სადაც მან თავის ქვეყანას, თავის რაიონს, თავის სამშობლოს ღირსეულად ემსახურა. შექმნა ღირსშესანიშნავი ოჯახი და აღუზარდა ჩვენს ქვეყანას ღირსეული შვილები. დღეს მის ბიოგრაფიაზე შემდგომში გამოსვლელები უფრო ცლად ისაუბრებენ. მე უბრალოდ მინდა მოკლედ გითხრათ, რომ დღევანდელი დღე არის გამოხატულება იმისა, თუ რა არის ჩვენი ვალდებულება, რა არის ჩვენი მოვალეობა, რომ ჩვენ თუნდაც ელემენტარულად დღევანდელი დღით ერთად შეკრებით არ დავივიწყოთ ამ ადამიანების ღვაწლი, მათი მოღვაწეობა, ღირსეული პატივი მივაგოთ მათ ხსოვნას და მუდად გვახსოვდეს, რომ სწორედ მათ ზურგზე გადაიარა, მათ ხრებზე გადაიარა ძალიან ბევრმა რამე, რაზეც ჩვენ დღეს ვდგავართ და გვინდა, რომ მომავალში ჩვენი უკეთესი მომავალი ვაშენოთ, ჩვენი ქვეყნის უკეთესი მომავალი ვაშენოთ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა განსაკუთრებით ჩამოძამებულ სტუმრებს გითხრა დიდი მადლობა ამ სიხარულის გაზიარებისთვის და დღევანდელ დღეს ბატონი ვარლამ ყვარაცხელიას 100 წლის იუბილეისადმი მიძღვნილ საზეიმო მიტინგს გახსნილად ვაცხადებ და სიტყვას გადავცემ ბატონ ზაურ ყვასალიას. ბატონ ზაურ, არიან ადამიანები, რომლებსაც მიუხედავად გარდაცვალებისა და ჟანგთაცვლისა დავიწყება არ უწელიათ. სწორედ ასეთ ადამიანთა რიცხვს ეკუთვნის ბატონი ვარლამი, ჩვენი რაიონისა და ჩვენი კუთხის საუკეთესო ადამიანი, რესპუბლიკის დამსახურებული ექიმი, აღიარებული ჯანდაცვის ორგანიზატორი. წალენჯიხელები ვაწყოსულ ადამიანთა დიდი დამფასებლები არიან. ცნობილია მათი სტუმართმოყვარეობა. შეიძლება ითქვას, რომ ბატონი ვარლამი ერთ-ერთი პირველი იყო იმათ შორის, ვისაც დაუკმაყოფილებლობის გრძნობა ჰქონდა სტუმრების მიღება გათილებისა. იგი ხშირ შემთხვევაში მოთავე და აქტიური მონაწილე იყო ღონისძიებისა, რომლებიც ეწვეოდა რესპუბლიკისა და რაიონის ღირსეულ ადამიანებთან შეხვედრებს. იშვიათი გამონაკლისია იყო ადამიანი, ვის პიროვნებაში ასე ჭარბად და ჰარმონულად ყოფილიყო შერწყმული განსაკუთრებული და ადამიანური თვისებები, როგორიცაა გამორჩეული ფიზიკური აღნაგობა და სულიერება, თანადგომა, მეგობრობა და კოლეგიალობა, ადამიანთა შორის კეთილი ურთიერთობის დამყარების განუმეორებელი ნიჭი, სიბრძნე და სიდინჯე, ოჯახის, ნათესავების, მეგობრების განსაკუთრებული სიყვარული, ჯიმე მდგომარეობიდან ადამიანების კამპანიის მიღებულობა, სიყვარულისა და სიკეთის მიღებულობისათვის. რაც დრო გადის, წუნდები, რომ ასეთი ადამიანები იშვიათად იბადებიან. მადლობთ ყურადღებისათვის. დიდი მადლობა ბატონო ზაურ. ბატონო ზაურმა ალბათ ძალიან სწრაფად ისაუბრა და ჩვენთვის ყველასთვის ძალიან ბევრი საინტერესო და უცნობი დეტალი გაგვაცნო ბატონი ვარლამის ცხოვრებიდან და მოღვაწეობიდან. ეხლა მიკროფონთან ვცხოვ ბატონ ვალერი ჯანდურიას. ბატონ ვალერი, ისტორიულად და ტრადიციულად ყველა ქალაქსა და რაიონს ყავდა ხოლმე პიროვნება, ვინც ყველა დონეზე ღირსეულად წარმოაჩენდა ადგილის დედას, ვინც საზოგადოებრივების მიერ აღიქმებოდა როგორც სავიზიტო ბარათი. ასეთი კაცი იყო ჩვენთვის ბატონი ვარლამ ყვარაცხელი. მოგზალებითა და პატივისცემით მივესალმები ჩვენს ძვირფას სტუმრებს, არსებითად სამედიცინო საზოგადოებრივების წარმომადგენლებს,
გამოჩენილ მედიკოს მეცნიერებს, კულტურისა და ხელოვნების მუშაკებს, საქმიანი წრეებისა და ბიზნეს სექტორის მესვეურს, პოლიტიკურ მოღვაწეებსა და პარლამენტარებს, ყველას, ვინც ამ ღონისძიებაზე დასწრებით პატივი დასდო არამარტო ყარაცხელიების ოჯახს, არამედ მთლიანად ჩვენს რაიონს. ამ საზოგადოებრიობის აუდიტორიის აბსოლუტური უმრავლესობა ჩემთვის ნაცნობი ადამიანია და თუ ფამილიარულად არ არის ნათქვამი, ბევრ მათგანთან დიდი ხნის მეგობრობა მაკავშირებს, მაგრამ პერსონიფიცირების შესაძლებლობას მოკლებული ვარ იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ საკითხისადმი ამგვარი მიდგომა ვერ ეტევა შეხვედრის ფორმატსა და რეგლამენტში. ერთი პატარა ხაზგასმა ამის თაობაზე გაკვირთვა ბატონმა ზავორმა. ალენჯიხის რაიონში ჯანმრთელობის დაცვის, როგორც სოციალური სფეროს უმნიშვნელოვანესი ნაწილის ფორმირება, მისი ორგანიზება და დაფუძნება არსებითად უკავშირდება ცნობილი დასტაკნისა და მოღვაწის იასონ პეტრეზე ლაგვილავას პიროვნებას. ბატონი იასონი და მისი უსათნოესი მეუღლე სისპეტაკი ღვთისმოსავობითა და ყმამოსილებით სავსე არისტოკრატი ქალბატონი მარგო კეიდია, გასული საუკუნის 30 წლები და მოყოლებული ლამის 3 ათეული წელი თავიანთი არსებობით ამშვენებდნენ რაიონის საზოგადოებრიობას. ვარლამ ანდრიაძემ სწორედ მისგან მიიღო ესტაფეტა, რომელსაც ღირსეულად ატარებდა წლების მანძილზე. ახალგაზრდობაში ამ რაიონში აღმასკომის თავმჯდომარედ მუშაობდი. ბატონი ვარლამი იმხანად აღმასკომის ჯანგანის განყოფილების გამგე იყო. ჩვენი თანამშრომლობა კარგად დიდხანს გაგრძელდა. რაინდული თვისებებით დაჯილდოებული კაცი, ღრმა და რაფინირებული ინტელიგენტი, დიდი შინაგანი კულტური დახუნძული ადამიანი, უაღრესად კომუნიკაბელური, ყოველმხრივ გაწონასწორებული, სნეკეთილი და უსურველი ადამიანი. ასეთი იყო ბატონი ვარლამ ანდრიაძე. Вас გადავცემ корпорация EVX-ის ალენჯიხის ჰოსპიტალის მენეჯერს, ქალბატონ მაია მაღლაკელიძეს. ქალბატონ მაია, ხო? მოგესალმებით, არაჩვეულებრივი დღეა. საქციო საზოგადოება სამედიცინო კორპორაცია EVX-ი ალენჯიხის ჰოსპიტალი. ჩვენს კოლექტივს აქვს პატივი იყოს ღვაწმოსილი მედიცინის წარმომადგენლის არაჩვეულებრივი პიროვნების ბატონ ვარლამ ანდრიაძე კვარაცხელიას მემკვიდრე. ამასთან ჩვენ გვაქვს პატივი ვიყოთ და ვითანამშრომლოთ მისი ძლიერი დინასტიის წარმომადგენლებთან. ისინი ამშვენებენ არამარტო ჩვენი რაიონის, არამედ საქართველოს სამედიცინო საზოგადოებას. ჩვენი კოლექტივი არ დაიშურებს ძალის ხმევას, რათა წარმატებით ღირსეულად გავაგზავნოთ ბატონ ვარლამ ანდრიაძე კვარაცხელიას საქმე და ამით პატივი მივაგოთ მისი სახელის ხსოვნას. სიტყვას გადავცემთ, საბოლოო სიტყვას ჯვარის, ხალხ ჯვარის ავამყოფოს, მთავარქის ბატონ სოსოფიფიას. ბატონ სოსო, ხო? ძვირფასო საზოგადოება, მე ძალიან არ შეგაწუხებთ თქვენ მოისმინეთ ის მდგომარეობა, რაც ბატონი ვარლამის ჰქონდა თავის ცხოვრებაში. მე მინდა მაგის დამოკიდებულება ეგნატე ფიფიასთან აღნიშნო. ეგნატე ფიფიასთან იყო ის ძალიან დიდი მეგობარი. ეგნატე ჯვარის სავარტყოფოში ოპერაციას რო აკეთებდა, ბატონი ვარლამი იქ იყო მაგის გვერდით. ასე რომ მე მინდა აღნიშნო, რომ ეს კაცი იყო ბურჯი, ეს კაცი იყო კეთილის სურველი, გლეხთან გლეხი, დიდთან დიდი, პატარასთან პატარა, ასე რომ ნათელი დაადგეს მაგის საფლავს. დიდი მადლობა ბატონ სოზო. ოჯახის სახელით მინდა ბატონ ვალერი კვარაცხელიას თქვათ. მოგესალმებით, დიდი მადლობა პირველ რიგში მესამულების სტუმრებს, რომლებიც მრავლად არიან წარმოდგენილი. მოგესალმებით თქვენ ძვირფას სამინჯხელებო, რომელსაც ყველას გიცნობთ სათითაოდ და მაგს ბედნიერება დღეს შევხვდეთ, დიდი ხანი არ გვინახავს ერთმანეთი. მე მინდა დიდი მადლობა გითხრათ ყველას მობრძანებისთვის, ჩვენი გარკვეული სიხარულის გაზიარებისთვის. მე ჩემს უთხარი, რომ დღეს ჩვენ არ გვაქვს არც გლოვის დღე, არც 40 ეს, არც წლისთავია. ეს არის მისი დაბადების დღე, მისი იუბილე და დღეს უნდა ვიქეიფოთ. დღეს უნდა ვიმხიაროთ, უნდა გავიხსენოთ ადამიანი, რომელსაც შეძლო რაღაც გაიკეთებინა ამ ქვეყნისთვის. მამა გარდაიცვალა 85 წელს და ზარკოული დრო გავიდა. ჩვენ ბევრჯერ ქონდა შემოთავაზება, რომ ამ რაიონში ან ქუჩისთვის დაგვერთვია მისი სახელი, დაერთვიათ მისი სახელი, ან სკოლისთვის, სადაც ისწავლობდა,
ან კიდე რაღაც პარკისთვის ან ბულვარისთვის, მაგრამ მე ყოველთვის ამაზე უარს ვამბობდი. უბრალოდ ეხა 100 წელიწადს გახდა და დრომ დაგვან მე დამანახა პირადად, ეს ჭირდებოდა ეთქობა, რომ ის ნამდვილად ის კაცი იყო, რასაც მე მიყვებოდი. ამ დრომ ვერაფერი ვერ დააკლო მას, მის პიროვნებას და დღემდე მე სადაც მივდივარ ყველა მეუნება შენ კი ხარ კაი ბიჭი ვარა. Ну, а машина моя свой იყო. Раз такого там есть ძალიან сиямонებს. Мне именно თქვენ სწორად გამიგოთ, განსაკუთრებით ეს ჩემი მეგობრები მე ძალიან კარგად მიცნობენ და იციან რომ амбиციები არ მაწუხებს, მაგრამ თქვენ წინდა დავინიხელება სწორად გამიგოთ, არავითარი амбиცია არ გქონდა იმის რომ მაინც დავეს ბიუსტი დაგეძგვა мама ჩემისთვის და ამით რაღაცნაირად გამორჩეულად მიგვეგო პატივი მისთვის. ეს გადაწყვეტილება იყო დავინიხელების, ეს გადაწყვეტილება იყო იმ ადამიანების, ვინც მას იცნობდნენ. მათ თხოვეს ეს და მე მათთან ერთად რა თქმა უნდა მეც მივიღე ეს გადაწყვეტილება და დღეს ჩვენ გავხსნით ბიუს ეს იქნება უბრალოდ მაგალითი იმისა რომ წესიერი კაცის კარგის კაცის ცხოვრება დაფასდება ახალგაზრდები უფრო მეურ პატივს და უფრო დიდ ყურადღებას მიაქცევენ წინაპრებს ამით ჩვენ კიდე უფრო გავძლიერდებით არავინ არ დაკნინდება ამით და არაფერი ცუდი არ მოხდება პირიქით მეც გავძლიერდები ამით თქვენც გავძლიერდებით თქვენი შვილებიც გავძლიერდებიან ისინიც დაინახავენ რომ წინაპარს პატივი უნდა მიაგო, წინის დაინახავენ თუ კარგად აკეთებს საქმეს, აუცილებლად დაგიფასდება და იცხოვრება ისე ღირსეულად როგორც ის ხოლმე. მამა ჩემო ორლან ყარაცხელიამ, დიდი მადლობა მიშვილებს იმისთვის რომ მისი სახელი ერთი წამით არ შევღალავთ პირიქით. მოვაწეობენ ისე როგორც უნდა იმოღვაწონ ამ ოჯახის შვილებმა. მე ყოველთვის დიდ მადლობას ვეუბნები ჩემ მშობლებს, იმიტომ რომ თუ რამე მაქვს, ეს მაქვს. მათი გენი, მათი გაზრდა და თუ რამე შევძელი ამ ქვეყანაში, შევძელი იმიტომ რომ ისინი მასწავლდნენ რა უნდა მეცხოვრა. ძალიან დიდი მადლობა ყველას ყურადღებით და მოგზაურობით. მადლობა ბატონოვარე, ვიტიქს დაყრულად ვაცხადებ და ბატონოვარე ხო 30-ზე და გავხსნათ.